დღეს მივიღეთ ქალბატონებმა გადაწყვეტილება და ამოვიკერეთ პირი. ჩემი სახლი ინგრევა, აქ ვინც ვართ, ყველა სახლი ინგრევა. ჩვენი გადაწყვეტილება ახლა მხოლოდ ორია, ან სიკვდილი, ან სიცოცხლე. ასეთია პირამოკერილი ქალის კომენტარი სოფელ შუქრუთიდან. საპასუხოდ ჯორჯიან მანგანეზის პოზიციით, ზიანი, რაზეც ჭიათურის სოფელ შუქრუთის მოსახლეობა მიუთითებს, კომპანიის საქმიანობას არ უკავშირდება, საბჭოთა პერიოდში წარმოებული სამუშაოებითაა გამოწვეული და ჯერ კიდევ იმ პერიოდშია კომპენსირებული. კომპანიის ამ პოზიციის საპირისპიროდ საუბრობს ყველა და ყველაფერი, რაც ჭიათურაშია. გაჩანაგებული სახლები, საცხოვრებელი სივრცე, გაშვებული მდინარე ყვირილა, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული უამრავი პრობლემა და სხვა. თემაზე მომუშავე სხვადასხვა სააგენტოს ჟურნალისტები მუდმივად მიუთითებენ იმაზეც, რომ ძალიან ჭირს ჭიათურის მაცხოვრებელთა აზრის მოსმენა იქ არსებული ვითარების შესახებ. საპოლიციო და სხვა სახის გავლენებით კომპანია აზრის გამოხატვის კონტროლს ცდილობს. თემაზე სასაუბროდ პროტესტის ერთ-ერთი მონაწილე ჯანო ლაბაძე გვერდება ჩვენ სკაიპის საშუალებით და მასთან ერთად უფრო მეტი დეტალის გარკვევას შევეცდებით. ჯანო, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჰეშთეგის სტუმარი. ჯანო, უპირველესი ყოვლისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აუცილებლად უნდა გკითხოთ, დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოფელ შუქრუთში მიმდინარე პროტესტის მონაწილეები საავადმყოფოში გადაიყვანეს. როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ამის შესახებ რომ გვითხრათ? ანუ მე 17 დღე იყო გუშინაც შიმშილობდნენ, პირველი ვეთიდან დაიწყო ეს ამ ადამიანებას შიმშილი და გუშინ გადაიყვანეს. სამი ძალიან ცუდად გახდნენ ორი ადამიანი, გადასმები გაუკეთეს და დღეს დილით ისევ გამოწერეს სამწყობოდან ერთა სუსტად არიან, მაგრამ შედარებით ნორმალურად. დიახ, ლადო, გვაინტერესებს ასევე ისიც, რომ პროტესტის მასშტაბები როგორც ვთქვით გაიზარდა, მას არაერთი ადამიანი შემოუერთდა. ჩვენ ბოლო ამბავიც ვთქვით ისიც, რომ ქალებმა პირიც კი ამოიყენეს და უკიდურეს ფორმას მიმართეს ამ შემთხვევაში პროტესტის. გვაინტერესებს მიუხედავად ამის ფონზე, აღნიშნული თქვა მასშტაბების გაზრდის ფონზე, კომპანიის რეაქცია, რეაგირება და დამოკიდებულება ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით როგორია? მოდიან თუ არა ისინი რაღაც ტიპის კომუნიკაციაზე, აი ამის შესახებ რომ რამდენიმე სიტყვა გვითხრათ. ანუ კომპანიის ფოტოზე პირველი არის ჩვენს ფოლიცი და ამას ხელშეკრულების სახით გადავიტან ყველაფერს და ველოდებით რომ შენამდე გადაიდეს მათი დაწესების რაღაც ფორმატზე ვიმუშაოთ, მაგრამ ჯერჯერობით რეალური ისეთი აფერი არ არის. ყველივე ხიდანაც და პროტესტ დაწყებამდე სხვა ხდებოდა, რომ ფუტის მოსახლეობა ამ კომპანიის მზარალდებოდა და სიტყვიერი დაპირებები ბევრი იყო, მაგრამ დღემდე ნუ ხედავთ, მივედით პროტესტს უკიდურე ფორმამდე, არაფერი რეალური არ ყოფილა. ჩვენ ასევე მოთხოვნა ერთ-ერთი გვაქვს გაცხადებული, რომ სახელმწიფო უნდა იყოს ჩართული ჩვენს მოლაპარაკებებში და რეალურად სახელმწიფოს აქვს ის პრიორიტეტები, რომ კომპანია აიძულოს კეთილსინდისიერად დააგრძელოს საქმიანობას და კეთილსინდისიერი იყოს სოფლის ცხოვრებები. ჯანო, დიახ, საინტერესოა კონკრეტულად ან ადგილობრივი ან ცენტრალური ასე ვთქვათ სახელმწიფოს ჩართულობა ახსენეთ, თუ არის გარკვეული გამოხმაურება და ასევე თქვენ ღირსეულ კომპენსაციას ითხოვთ მიყენებული ზიანისთვის. რაში გამოიხატება ეს ზიანი, უფრო დეტალურად რო გვითხრათ, და რა სახის კომპენსაცია თუ კი ყოფილა, როგორც აღნიშნეთ, არ ყოფილა კომპანიის მხრიდან შემოთავაზებული, აი ეს დეტალები რო გვითხრათ. ისე ანუ პირველში დავიწყოთ იქიდან, რომ სოფელში ხდება შეუცვლელი პროცესები, ანუ იბზარება სახლები, ინგრევა, იწყება ეროზიული პროცესები, რაც იწვევს სახლების ინგრევას, იწვევს უმოსავლიანობას, იწვევს ანუ ბევრ კონტექსტში, ბევრი მიმართულებით ხდება სოფელში, ვეღარ სარგებლობ იმ სიკეთეებით, რაც მოტანა სოფელ შეუძლია. ბევრ მრავალ ფრივია სოფელი მეტახმებს, რომ ადამიანი სოფელში ცხოვრობს, მას უნდა ქონდეს სამეურნეო სავარგულების სარგებლობის უფლება და მსგავსი რაღაცები, რაც ჩვენ თან უკვე თითქმის შეუძლებელია. საცხოვრებელი სახლები ინგრევა და შესაბამისად ღირსეული კომპენსაციას ჩვენ რასაც გულისხმობთ, ეს არის ადეკვატური იმ ზიანის, რაც ჩვენ გვადგება. ეხა ესე ციფრებში გამოხატული არაფერი არ გვაქვს, მაგრამ აქვს საქართველოს კონსტიტუცია და გვაქვს სიახლის მოპოვების კანონი, რომელიც განსაზღვრავს ამ ყველაფერს და გვაქვს სამხარეულის ექსპერტის ბიურო, რომელიც ადეკვატურად ითვლის იმ ზიანს, რაც ადგება სოფლის. შესაბამისად ჩვენ ადეკვატურ ანაზღაურებაში ამას მოვიაზრებთ, რომ სამხარეულის ექსპერტის ბიურომ შეაფასოს იმ მეთოდოლოგიით, რაც დაწერილია ჩვენ კანონმდებლობით,
როგორც უნდა ითლებოდეს წიაღის მოპოვებული ადამიანი ზიანს დაქვემდებარებული ადამიანის შემთხვევაში და ეს არის ჩვენ არაფერი ასტანდარტულობიდან გადახვევით ამ შემთხვევაში და ზუსტად იმას ვითხოვთ რაც გვეკუთვნის ზიანის შესაბამის ადეკვატურ ანაზღაურებას. დიახ, ბოლო კითხვა იქნება თქვენთან, თქვათ ეს არ არის მარტო ფიზიკური ზიანი, რაც ტერიტორია სავარგულებს ეხება, არის ზიანი, რომელიც ჯანმრთელობასაც ეხება. ხო, ამ კუთხით დასაქმებულები, სწორედ ამ საწრომში დასაქმებული ადამიანები, მათი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მათი ჯანმრთელობის ზიანის დაზღვევის საკითხები როგორ დგას? სარგებლობენ თუ არა სადაზღვევო პაკეტით? ეს სიმბოლურია თუ უფრო მეტად ქმედითია და რეალურად არის მოწოდებული იმისთვის, რომ ამ ძიმე ვთქვათ პირობებში დასაქმებული ადამიანების ჯანმრთელობას მაქსიმალურად ვთქვათ ხელი შეუწყოს? აი ამ კუთხით რა ვითარება, ხო, რას ამბობენ? მეშახტებია. მე ჭიათურის ცხოვრები ვარ, მაგრამ კონკრეტულად მათ დასაქმებულებსა და დამსაქმებელ შორის კონკრეტულად რა პაკეტები სარგებლობენ და ეს მე გამიჭირდება საუბარი, ალბათ მათ დასაქმებულებს უნდა ეკითხოს ყველაფერი და ისე ზოგადად სიტუაცია ანუ ეკოლოგიური მხრივ ჭიათურაში რა სავალალოა, ეს ფაქტია და ბევრი მიმართულებით გამოიხატება ეს ყველაფერი, მათ შორის ჩვენ სოფელზეც აისახება და დასაქმებულსა დამსაქმებელს შორის კონკრეტულად რა სახის შეთანხმებებია და ვით სარგებლობენ, მაგაზე ნაკლებად. ჯანო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.